მოგესალმებით კვლავ HYUNDAI-ს სამზარეულოდან. დღეს ჩვენ მოგემზადებთ გრეიპფრუტის და პორტოფელის უგემრიელეს სმუზის. ამისათვის დაგვჭირდება ბლენდერი, გრეიპფრუტი, პორტოფალი და ცოტაოდენი ყივი. ჩვენ უკვე მოვამზადებთ და ჩავასხით 1 ჭიქა წყალი ბლენდერში. ასევე დავუმატებთ ცოტაოდენ გრეიპფრუტს და შეგახსენებთ გრეიპფრუტი ძალიან სასარგებლოა კიბოს პროფილაქტიკისთვის, ასევე ინსულტისთვის, ასევე შეიცავს დიდი რაოდენობით C ვიტამინს, რომელიც ორგანიზმიდან გამოდევნის ტოქსინებს. დავუმატებთ ცოტაოდენ პორტოფალს. პორტოფალიც ასევე მდიდარია C ვიტამინით და აუმჯობესებს ორგანიზმში იმუნიტეტს. ასევე დავუმატებთ ცოტაოდენი ყინული. შეგახსენებთ, რომ ჩვენ სმუზებს ვამზადებთ ახალი თაობის HYUNDAI-ს ბლენდერში, რომელსაც აქვს 6 ფუნქცია. ასევე აქვს რამოდენიმე ჭიქარე, 5 ფუნქცია. შეგვიძლია ჩავხსნათ ბლენდერი. მოვამზადეთ ჩვენი გემრიელესი სმუზი. შეგახსენებთ, რომ ასევე შეგიძლიათ მოვამზადოთ სხვადასხვა სახეობის კრემ-სუპები. ჩვენ თანდათანობით შემოგთავაზებთ რეცეპტებს. ეხლა კი შეგვიძლია დავასხათ ჭიქებში. უგემრიელესად გამოიყურება ჩვენი სმუზი. ჩვენ კი გემშვიდობებით შემდეგ რეცეპტამდე. HYUNDAI-ს სამზარეულოდან ეტაპობრივად შემოგთავაზებთ საინტერესო რეცეპტებს. მათ სრულად სანახავად და ფასდაკლების პრომოკოდის მისაღებად გამოიწერეთ Techno ბუმის YouTube არხი. უყურეთ და აღმოაჩინეთ თქვენი პრომოკოდი.